ესეგი ჩვენ შევაფასეთ ჩვენი ფუნქციური წრფივი, ეს ფუნქციური წრფივი შევაფასეთ რიცხვითი წრფივით. აი ამ რიცხვითი წრფივით. ერთადერთი იმისთვის რომ გამოვიყენოთ ვაიერშტრასის თეორემა, ჩვენ იმის ჩვენება გადაგვჭირო, აი ეს რიცხვითი წრფივი არის კრებადი. მაგრამ ეს 9-9 ამ რიცხვითი წრფივის კრებადობა, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვიცით, იხარისხათ x ეს არის ზუსტად რამ წრფივი. k უდრის 0-დან უსასრულობამდე x ხარისხად k გაყოფილი k-ს ფაქტორიალს. ხო, აქ უბრალოდ ჯამი გვაქვს 1-დან, თუ ათულას დავიწყებთ 0-დან, აქაც დაგვიჯდება r ხარისხად k და k-ს ფაქტორიალი. ამდენად ეს წრფივი კარგად არის ცნობილი, რომ კრებადია. მაშინ ასე, ჩვენ ვაჩვენეთ, რომ აი ამ ფუნქციურ წრფივს გააჩნია მაჟორანტი წრფივი, ანუ წრფივი რიცხვითი წრფივი, რომლის ყოველი ელემენტი შესაბამისი ნომრის ყოველი ელემენტზე მეტია წრფივის და ეს მაჟორანტი წრფივი არის კრებადი. მაშინ ვაიერშტრასის თეორემის თანახმად 1.23 წრფივი ყოფილა კრებადი. თუ 1.23 წრფივი კრებადია, ვაიერშტრასის პირველი თეორემის თანახმად ჩვენ ვთქვით, რომ ასეთ შემთხვევაში xn მიმდევრობა, ანუ მისი კერძო ჯამების მიმდევრობაც იქნება თანაბრად კრებადი. მაშინ ჩვენ საბოლოო ჯამში დავამტკიცეთ ჩვენს მიერ შემოღებული xk მიმდევრობის თანაბარ კრებადობა. აღვნიშნოთ ის ფუნქცია, რისკენაც იკრიბება x-ით. მაშინ xk მიმდევრობა xk-ს თანაბრად კრებადია, მაგრამ შემოღების წესის თანახმად ყოველი xk ფუნქცია არის უწყვეტი და ჩვენ როგორც უკვე ვთქვით ვაიერშტრასის თეორემის თანახმად უწყვეტი ფუნქციების თანაბარ კრებადი მიმდევრობის ზღვარი აგრეთვე უწყვეტი ფუნქცია. ესე იგი x ფუნქციას, რომელიც ამ მიმდევრობის ზღვარით აღმოჩნდება უწყვეტი ფუნქცია. ახლა დავაკვირდეთ აი ამ ტოლობას, შემოღების წესს, თუ როგორ შემოვიღეთ x გავიხსენოთ x-ის ფუნქციები. თუ ჩვენ აი ამ 1.22 ტოლობაში გადავალთ ზღვარზე, ანუ აი აქ დავწერთ ზღვარს ლიმეს კამისრაფის მისრაფის პლუსასრულობისაკენ და აი აქაც ლიმეს ან ინტეგრალისში ის წინაც დავწერთ აი ამ ზღვარზე გადასვლას ლიმეს კამისრაფის უსასრულობისაკენ, ხო? მაშინ თუ გამოვიყენებთ რიმანის ზღვარზე გადასვლის თეორემას, აი აქ ზღვარზე გადავალთ და მივიღებთ რომ ეს უდრის აი ამ x წეს პლუს ეს უდრის სერულზე არეხება ეს ზღვარი, იმიტომ რომ და პლუს ინტეგრალის აიდან აი ყველაფერი იგივე დარჩება, როგორც ზღვარზე გადავალთ აი აქ და xk -1 ზღვარი, როცა k -1-ის უსასრულობისაკენ იქნება ისე xk, ანუ აგვექნება p x + ინტეგრალი t0-დან t-მდე. ანუ ჩვენ ვაჩვენეთ, რომ აი ამ მიმდევრობის ზღვარი არის ვოლტერას ტიპის აი ამ ინტეგრალური განტოლების ამონახსი. მაგრამ როგორც ვთქვით, თუ ამ ინტეგრალურ განტოლებას გააჩნია ამონახსნი, მაშინ ეს იქნება აგრეთვე ამონახსნი ჩვენი 1-1-1-2 სისტემის. ამერნად ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ვოლტერას ტიპის ინტეგრალურ განტოლებას იგივე 1-1-1-2 ამოცანას გააჩნია 1 მაინც ამონახსნი. ეხლა ვაჩვენოთ, რომ ეს ამონახსნი იქნება ერთადერთი, მაგრამ იგივე 1.21 ინტეგრალური უტოლობის განტოლების გამოყენებით. თუ ეს 1.21 და 1.1-1.2 არის ეკვივალენტური, მაშინ თუ 1.21 ექნება მხოლოდ 1 ამონახსნი, 1.1-1.2 ამონახსნასაც მხოლოდ 1 ექნება. ამერმე ჩვენ დაგვიჭირა ინტეგრალური განტოლება, იმის ჩვენება, რომ ინტეგრალურ განტოლებას გააჩნია ეს x-ი არის მისი ერთადერთი ამონახსნი. მოდით ესე გავაკეთოთ, დავუშვათ რომ ამ ინტეგრალურ განტოლებას გააჩნია კიდე სხვა ამონახსნი. ესე იგი x-ი არის 1 ამონახსნი, xt უნდრის c0-ს მიმატებული ინტეგრალი t0-დან t-მდე ps x s + q
ესი და ესი და დავუშვათ რომ გაჩნია მეორე ანუ რაც y რომელიც იგივე ვოლტერას ტიპის ინტეგრალური განტოლების გამონაცნია ps ys plus q s d s და შემოვიღოთ z ფუნქცია z t რომელიც უდრის x t-ს გამოკლებული y t. მაშინ გამოვაკლოთ ეს ორი განტოლება ერთმანეთზე, რაც მივიღებთ რომ z t უდრის ინტეგრალი t0-დან t-მდე p s z s d s. მაშინ ნორმა z s-ის იქნება ნორმა ინტეგრალის და ეს კიდე როგორც უკვე ვთქვით, ეს იქნება მოდული ინტეგრალი t0-დან t-მდე. ეს ნორმა შეიძლება ინტეგრალის შიგნით შევიტანოთ ნორმა ცალკე p s-ის ცალკე z s-ის d s. ეხლა ჩვენ რა მივიღეთ, შევხედოთ რომ ანუ რომ z ფუნქციის ნორმა, მოდით აღვნიშნოთ თქვათ v(t), მაშინ ამდენად არის არა უარყოფითი ფუნქცია. მაგრამ ჩვენ მივიღეთ რომ v(t)-ზე მეტი ან ტოლი ინტეგრალი t0-დან t-მდე p s v s d s. ხოლმე შევხედოთ უბრალოდ სიმარტივისთვის აი ამ z t-ს ნორმის ნაცვლად აქ და აქ ჩავსვით ბეტ. მაშინ გრონვოლ-ბელმანის ლემის თანახმად შევხედოთ გრონვოლ-ბელმანის ლემას, რომელიც მეუბნება რომ თუ აქ კიდე ამას დამატებული აქ რაღაც მივიცე, v-სთვის სამართლიანია შეფასება ბეტ ნაკლებია c 0 გამრავლებული ეხარისხად ინტეგრალი t0-დან t-მდე e s d s. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს c0 მუდმივი იყო 0, ხო ჩვენ აქ არ გვქონდა ახლა მივაწერეთ. ამიტომ c0-ს თუ ავიღებთ აქ 0-ს, გამოვა რომ v t ნაკლებია ან ტოლი 0-ზე. მეორე მხრივ v t არაუარყოფითი ფუნქციაა, ესე იგი მეტია ან ტოლი 0-ზე. ამიტომ v t გამოვიდა იგივე ტოლის ტოლი. ანუ z ფუნქცია გამოვიდა იგივე ტოლი, რაც იმას ნიშნავს, რომ x - y არის იგივე ტოლის ტოლი. შევწეროთ ეს. მინდა რომ ეს უდრის იგივე ტოლს. ანუ გადავიტანთ y-ს მეერჯობე მხარეს და x და y ყოფილა ერთი და იგივე ფუნქციები. ანუ ჩვენი დაშვება რომ გააჩნია სხვადასხვა ფუნქცია, მიგვიყვანა წინააღმდეგობა, იმიტომ რომ თუ x და y სხვადასხვა მოცხობა არ უნდა იყოს იგივე ტოლის ტოლი. მაშინ ასე ჩვენ დავამტკიცეთ, უკვე დავასრულეთ თეორემის დამტკიცება, რომელიც მიუღება რომ 1-1-2 სისტემას გააჩნია ერთადერთი ამონახსნი თუ 1-1-2 ამოცანას თუ p არის უწყვეტი ვექტორ მატრიც ფუნქცია, ხოლო ку არის უწყვეტი ვექტორ ფუნქცია. როგორც შედეგი ამ თეორემის შეგვიძლია განვიხილოთ თეორემა, რომელიც მეუბნება რომ აი შევხედოთ აი ეს თეორემა. შევხედოთ. შედეგი 1-1. ჩვენ გვახსოვს რომ 1-3 თქონდა აღნიშნული აი ესეთი n-ური რიგის განტოლება, ხო? x n t უდრის p 1 x + p 2 x-ის წარმოებული p 3 x-ის მეორე წარმოებული + და ასე შემდეგ p n x n - 1 + q. ეს იყო n-ური რიგის დიფერენციალური განტოლება. როგორც ჩვენ ვნახეთ, დიფერენციალური n-ური რიგის დიფერენციალური განტოლება არის ეკვივალენტური სისტემის დიფერენციალური განტოლებათა სისტემის და თუ p1, p2, p3 და pn იქნება უწყვეტი ფუნქციები და q უწყვეტი ფუნქციები, მაშინ p მატრიცი აი ამ სისტემის იქნება უწყვეტი მატრიცი და q-ც იქნება
აი ამ სისტემის, რომლადაც გადაიწერება ეს განტოლება, იქნება უწყვეტი. ამდენად, იმის გამო, რაც ჩვენ უკვე ვთქვით, რომ სისტემა ყოველ განტოლებას შეესაბამება სისტემა, ხო, რომლის მატრიცით შედგენილი იქნება P1, P2 და E ფუნქციები, თუ ეს ფუნქციები უწყვეტია ის მატრიცით, უწყვეტი იქნება და უწყვეტი მატრიცის შემთხვევაში ჩვენ უკვე ვაჩვენეთ, რომ სისტემას გააჩნია ერთადერთი ამონახსნი, ანუ სისტემის ვიდაცუ დასმ კოშის ამოცანას. ესე იგი, აი ამ განტოლებისთვის დასმ კოშის ამოცანასაც ექნება მხოლოდ ერთი ამონახსნი. ანუ რა კი განტოლება არის სისტემის კერძო შემთხვევა, ის რაც ჩვენ დავამტკიცეთ სისტემისთვის სამართლიანი იქნება. ამ n-ის რიგის განტოლებისთვის